ადგილზე დაიძაბა ვითარება, გრძელდება დაკავება. ბიჭო, რა ხდება? მოდი ხარ. მოდი ხარ. ეს დააკავეს ადამიანი და რა მოხდა? ბატონო ირაკლი, თუ შეგიძლიათ გითხრათ. არ მცალია. ეს რაია ვიტყვი? ბატონო ირაკლი, ვინ დააკავეთ და რატომ შეგიძლიათ რომ გითხრათ? არ გცემთ პასუხს ცოტა. რატო? არ მცალია და იმი. ანუ ხედავთ რომ 7 ვითარება იყო აქ აქციაზე, გრძელდებოდა აქცია და ამ დროს დააკავეს ადამიანი და რა მოხდა რომ გითხრათ? ქართული ხალხის არ მცალია. ეს ირაკლი დებუაძეა, ბათუმის პოლიციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირი, რომელიც ამბობს, რომ არ მცალია, ვერ გიპასუხებთ. ის არ ცემს პასუხს კითხვაზე, თუ რატომ დააკავეს აქციის კიდევ ერთი მონაწილე. ხო, რა გაირკვა ვინ დააკავეს? სადადით ქალბატონო? ისევ დააკავეს? ისევ დააკავეს? არ დააკავეს ისევ ზია ამაღლობელი ბათუმელების გამოცემა ბათუმელების დირექტორი.